მილანში მოდის კვირეული დაიწყო. 2010-2011 წლის შემოდგომაზამთრის კოლექციები ვერსაჩეს, დოლშე და გაბანას, არმანის, გუჩისა და ბიბლოსის სამოდელო სახლებმა უკვე წარმოადგინეს. მილანის კვირეულის მთავარი ტენდენციები ელეგანტურობა და სისადავეა. ექსპერტების აზრით, წარმოდგენილი მოდელების უმრავლესობა გასული საუკუნის 80-იანი წლების ტენდენციებს იმეორებს. მართკუთხა მხრები, ტანზე მომდგარი სილუეტები და თავისუფალი ქვედაბოლოები, ტანსაცმლის უმრავლესობა კი ერთ ფერშია გადაწყვეტილი. მოდელიერების განსაკუთრებული ყურადღება ბეწვეულს დაეთმო. მათი შეხამება ტყავის ელემენტებთან მომავალი სეზონის ჰიტად იქცა.